დაფიქრებ უხართ თუ რითხი ბლავთ ადამიანებს მაფია და მაფიოზები. არის ეს ძალაუფლება. იქნებ მუდმივი საფრთხისგან მიღებული ადრენალინი. შესაძლოა ცხოვრების სტილი ან თუნდაც ეს ავტომობილები. ალბათ დაგვეთანხმებით, რომ მაფიოზებისა და განგსტერების სამყაროში ავტომობილი უფრო მეტია, ვიდრე გადაადგილების საშუალება. მათთვის და არამარტო მათთვის, მანქანა სტატუსი, სტილი და თვითგამოხატვის საშუალებაცა. დიახ, სწორად მიხვდით. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ 10 საუკეთესო განგსტერული ავტომობილი უნდა მიმოვიხილოთ. ეს ის მანქანებია, რომლის ყველა საბარგულსაც თავისი ბნელი, კრიმინალური და სისხლიანი ისტორია აქვს. თავარი არ იკითხოთ, თუ რა არის შიგნით. BMW M7 სერია E38. არავის გაუკვირდება თუ გეტყვით, რომ სიტყვა მაფიას სიცილიური ფესვები აქვს. ამაყი, მამაცი და ძლიერი. ამ ყველა მახასიათებელს სიცილიელები ერთ სიტყვაში მაფიოსოში უყრიან თავს. და თუ ამ აღწერას ავტომობილებში გადმოვიდანთ, რა გაგვახსენდება ყველას, თუ არა BMW-ს ეს ლეგენდარული მოდელი? თქვენ წინაშია გერმანული საავტომობილო ინჟინერის ნამდვილი შედევრი. BMW M7 სერია E38. ავტომობილი, რომელსაც თავისი დახვეწილი და სახელისუფლებო იერის გამო ბევრი ირჩევდა. ამ ადამიანებს სურდათ ხოლოდათ რამე განსაკუთრებული, ზედმეტი ყურადღების მიქცევის გარეშე. მისი ელეგანტური ვიზუალის მიღმა კი ძლევა მოსილი, მანქანაზე არანაკლებ ლეგენდარული 4-ლიტრიანი ბირვაძრა ვაიმალებოდა. E38-ს BMW 1994 წლიდან 2001 წლამდე უშვებდა. ეს იყო შესანიშნავი მანქანა კრიმინალური ავტორიტეტებისთვის, რომელსაც მაღალ სიჩქარესთან ერთად კომფორტი სჭირდებოდათ. და აქვე არ უნდა დავივიწყოთ მისი შეზღუდული რაოდენობით გამოშვებული ვერსიებიც. არც ის დაგავიწყდეთ, რამდენ მძაფრ სიუჟეტიან ფილმში გვინახავს ეს მოდელი ცუდი ბიჭის როლში. ამას კრიმინალური სამყაროც დაუმატეთ. ალბათ აღარ გიგვირთ, ეს BMW ქართველი მოხოდილი კაიბიჭებისთვის დღეს ერთ-ერთი ყველაზე სასურველ ავტომობილად რატომ აქცეული? ბედგრულო საქართველო. Lincoln Continentali. ახლა საქართველოდან ამერიკისკენ ავიღებთ გეს და ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ მაფიოზურ მანქანას მიმოვიხილავთ. Lincoln Continentali 1960-იანი წლებიდან ამერიკული განგსტერული კულტურის ღირსეული წარმომადგენელია. ეს ის ავტომობილია, რომელიც გამოსვლიდან მალევე ძალაუფლებისა და ავტორიტეტის სიმბოლოდ იქცა. მისი მდიდრული ვიზუალის მიღმა კი მტკიცე და გამძლე 5-ლიტრიანი ბირვა იდგა. თუმცა მანქანას თითქმის არაფერი ჰქონდა საერთო სიჩქარესთან და წარმადობასთან. ძლევამოსილი იერით, ის უფრო მეტად სიმდიდრისა და სტილის სიმბოლოდ ითვლებოდა. 1979 წლის Lincoln Continentali მარადიული მიმზიდველობის განსახიერება, ის რაც მოდიდან არასდროს გადავა. დიდი ზომის გამორჩეული დიზაინი ამ ავტომობილით მგზავრობასაც კი კომფორტულს ხდიდა. Lincoln Continentali პოლ კასტელანოს ნიუ-იორკის გამბინის ოჯახის უფროს ეკუთვნოდა. თუმცა კასტელანოს მართველობა მხოლოდ მცირე ხნით გასტარდა. არ გაგიკვირდებათ, როგორც ხდება ხოლმე. მისი მკვლელობა ჯონ გოტიმ შეუკვეთა და მაფიის ოჯახის სათავეშიც თავად მოექცა. ეს ორი, როგორც ჩანს, ერთმანეთში ინტერესებს ვერ იღობდა. მაგრამ საავტომობილო გემოვნება კი ერთნაირი ჰქონდათ. გოტიც კასტელანოს მსგავსად კონტინენტალით დადიოდა, მაგრამ იაგუარი ცხავდა. Jaguar XJR. Jaguar XJR-ს ირჩევდნენ ისეთი გემოვნებიანი მაფიოზები, რომლებიც დახვეწილობასა და სიმძლავრეს შორის სრულყოფილ ბალანს ეძებდნენ. ეს ბრიტანული ძვირადღირებული სედანი 4-ლიტრიანი კომპრესორიანი ვირვაძრავით იყო აღჭურვილი, რაც მას განგსტერული ავტომობილების ერთ-ერთ უსწრაფეს წარმომადგენლად აქცევდა. ამასთან ერთად
ავტომოყვარულებში ის ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ სედანად ითვლებოდა. ეს მანქანა დაუჯერებლად მაგარი რამ იყო. უსწრაფესი შავი კატა 360 ცხენის ძალით. დუიმის ცისკის ხის ინტერიერი. კლასიკური იაგუარის კორპუსისა და სიმძლავრის ნაზავი XJR. ნამდვილად შესაფერისი იყო მაფიოზური თამაშებისთვის. გეტყვით იმასაც, რომ ამ ავტომობილის საბარგულში არაერთი, არამედ რამდენიმე კვამიც კი თავისუფლად თავსდებოდა. რა უნდათ მეტი მაფიოზებს ბედნიერებისთვის? As far back as I can remember, I always wanted to be a gangster. ხო, ალბათ ბნელი ღამე და ყველაფერი იდეალურადაა. ამის შემდეგ ალბათ აღარ გაგიკვირდებათ, რატომ ასრულებდნენ იაგუარები ბოროტი მანქანების როლებს ჯეიმს ბონდის ფილმებში. მაგრამ თუ ფიქრობთ, რომ უკვე ყველაფერი ნახეთ, ჯობს არ შეცდეთ. დაგვიჯერეთ. ეს მანქანა არაფერია იმასთან შედარებით, რაც ვიდეოს ბოლოს გელოდებათ. Maserati Quattroporte. იტალიური მაფიისთვის თითქმის ყველა Maserati ზედ გამოჭრილია, თუმცა გამორჩება მაინც შეიძლება. Maserati-ს მდიდარი ისტორიიდან ამ საქმისთვის ზედ გამოჭრილი 2003-2012 წლებში წარმოებული Maserati Quattroporte-ა. ეს მანქანა თავისი ეგზოტიკური იტალიური დიზაინით ამ ქვეყნის მაფიის მთავარი კულტურული ელემენტია. ავტომობილი, რომელიც თავის თავში სტილს, სპორტულ შესაძლებლობებსა და აი ამ ხმას აერთიანებს. ყველაფერი ერთში. მეტი რა უნდა ინატრო? ხო, აქვე არ დაგვაუწყდეს, რომ ამ მანქანის კაპოტქვეშ ფერარის მიერ შექმნილი ვირვაძრავა იმალებოდა. Quattroporte-ს მაფიასთან დაკავშირება კი მისი იტალიური ფესვებიდან გამომდინარე ყველაზე ლოგიკურია. ორტონიან შიშს და მძვინმარებას შეუფერხებლად შეუძლია გამოგზავნოთ კორლეონეს გზებზე. გარშემო მყოფებმა კი ყოველთვის იციან, თუ რა გაქანების ადამიანის ის მის დაჭესთან. Rolls-Royce Phantom-ი. ეს მანქანა არა მაფიის რიგითი წარმომადგენლების, არამედ მაფიის მთავარი ბოსების საუკეთესო ავტომობილებად აღიარებული. ლეგენდარული ბრიტანული ბრენდის მიერ გამოშვებული მოდელებიდან, ფანტომის 2003 წელს გამოშვებულ მე-7 თაობას გამოვარჩევთ. ეს ავტომობილი მათთვისაა, ვისაც პატიოსანი შრომით მისი საყიდელი ფული ნამდვილად არ აქვს ნაშოვნი. წლების განმავლობაში ეს Rolls-Royce-ი არაერთი გავლენიანი ლიდერისა თუ მაფიის ბოსის ავტოფარეში ვიხილეთ. ავტომოყვარულებს ფანტომი მდიდრული, ტრადიციული, არისტოკრატული დიზაინითა და 6.75 ლიტრიანი V12 ძრავით იძინავს. ეს მასიური სედანი, რომელიც 453 ცხენის ძალას გამოიმუშავებდა, ხელით იყო შექმნილი. თითეული ეგზემპლარის შექმნაში უდიდესი ადამიანური რესურსია დახარჯული. სწორედ ამიტომ ღირს Rolls-Royce-ი ის, რაც ღირს. სწორედ ამიტომ სცემენ პატივს ყველას, ვინც Rolls-Royce ფლობს. შემაძრწუნებლად ჩუმი, უხმაურო გადაადგილებით გამორჩეული ფანტომი სიმდიდრისა და სიძლიერის სიმბოლოა. თუმცა ახლა მას ლეიდი გაგა და კიმ კარდაშიანი ფლობენ. დასიზა, ასეც ხდება. Mercedes-Benz V140 S-კლასი. S-კლასის ეს თაობა მეტსახელად ტანკი გამძლეობისა და ფუფუნებისთვის შეიქმნა. ამ მიზეზით კი მაფიოზებისთვის რჩეულ ავტომობილად იქცა. უფრო ზუსტად კი რუსული მაფიის. ამ მანქანას ჰქონდა ყველაფერი, რაც ჩვენი განგსტერების მასლოუს პირამიდის მწვერვალზეა მოქცეული. დიდი გაბარიტები, დახვეწილი დიზაინი, ორმაგი შუშები, უზარმაზარი საბარგული უკან და მძლავრი ძრავა წინ. რუსებმა V140 თავისი მახასიათებლების გამო მეტსახელით შეურჩიეს და დათვი შეარქვეს. დათვი ძრავების მრავალფეროვნებით იყო გამორჩეული. მისი ტურბოდიზელისა და ბენზინის ძრავების მოცულობა 3.4-დან 7.3 ლიტრამდე მერყეობდა. ეს კლასის ეს თაობა ქართველების ცნობიერებაში ედუარდ შევარდნაძეზე თავდასხმით არის დამახსოვრებული. პრეზიდენტის სპეციალური შეჯავშნული ვერსიით გადაადგილდებოდა. მიუხედავად ამისა, მანქანამ ყუმბართ მტყორცნისა და მსხვილ კალიბრიანი არაღის სროლას გაუძლო. მეტიც, ცეცხლმოკიდებულმა ეს კლასმა რამდენიმე ასეულ მეტრზე გადაადგილება საკუთარი ძალებით მოახერხა. სხვა რა უნდოდათ განგსტერებსა და გავლენიან ხალხს ამ მანქანისგან? რა დრო იყო? რა ქვეყანა დაანგრიეს? ფსოს. გამოიწერეთ! G-კლასი.
ალბათ G-კლასში ჩაჯდომაც აკმარისია იმისთვის, რომ თავი მაფიოზური დაჯგუფების წევრად იგრძნოთ. ხუმრობა იქით იყოს და გზებზე ამდენი შავსათვალიანი მძღოლი, ცივი გამოხედვითა და მართვის თავხედური სტილით, სხვას რას უნდა ნიშნავდეს? 2024 წელზე რა გითხრათ, მაგრამ ერთ დროს ამ მოდელს ნამდვილი მაფიოზები მართავდნენ. ნამდვილ მაფიოზებში გადირობელებს აბგულისხმავთ. აქ ჩვენ ინტელექტუალურ მაფიოზებზე გვაქვს საუბარი. ამ მოდელის წარმოშობის ისტორიაც კი შთამბეჭდავია. სამხედრო მანქანად ჩაფიქრებული ჯივაგონი ირანის შაჰის მოთხოვნების შესაბამისად შეიქმნა. თუმცა 1979 წლის ირანის რევოლუციის შემდეგ მერსედესსა და შაჰს შორის შეთანხმება ჩაიშალა. Mercedes-Benz-ის გუნდმა ახალ გამოსავალზე ფიქრი დაიწყო. ბოლოს კი ადგნენ და უგზოობისთვის შექმნილი სამხედრო მანქანა სამოქალაქო გადაადგილებისთვის გადააკეთეს. G-კლასი გთავაზობთ უხეში გარეგნობისა და ფუფუნების სრულყოფილ შერწყმას. ის საუკეთესო ავტომობილია იმისთვის, თუ რამე მიქარეთ და გასაქცევად მხოლოდ ჯუნგლები გაქვთ დარჩენილი. ან გაეკიდოთ ჯუნგლებში მას, ვინც რამე მიქარა. Chevrolet Impala. Watch how I move, you mistake before I play up here. Been hit with a few, but now I walk with a limp. In the hood, in the latest, saying 50, you hot. They like me, I want them to love me like they love pop. But holla in New York. 1960-იანი წლების Chevrolet Impala ის საკულტო ავტომობილია, რომელსაც ამერიკულ კრიმინალურ სამყაროსთან განსაკუთრებით მყარი კავშირები აქვს. გრძელი корпуსით ცნობილ ამ ავტომობილს მთელი კლანის გადასახვანად ვირბაძრავა ეხმარებოდა. ფართო საბარგული კი საქმიანი ტრანსაქციებისთვის მას იდეალურად ხდიდა. ეს მანქანა ჰყავდათ ამერიკელ განგსტერებს და ცნობილ რეპერებს, მათ შორის ტუპაკსაც. ამ მანქანაზე ამონტაჟებდნენ სპეციალურ პნევმატიკურ დაკიდების სისტემას. მისი მეშვეობით მანქანას ადგილზე ხდუნაობა და უჩვეულოდ გადახრა გადმოხრა შეეძლო. ეს მანქანა არაერთ კრიმინალურ დრამაში, სერიალსა თუ სატელევიზიო შოუში ვიხილეთ. ალბათ ამიტომაც მარტივად დაიმკვიდრა მაფიის ავტომობილის სახელი და ფართო საზოგადოებაში ორგანიზებული დანაშაულის სახედაც იქცა. X5. ამ მანქანას საქართველოში ყველა კარგად იცნობს. X-Piati ჩვენთან დღემდე ძერს კატშხერს. ზოგსაც ამ მანქანის არსებობა ყელში აქვს ამოსული. თუმცა ერთი რამ ფაქტია: თუ შედარებით შეღავათიან ფასად მაფიოს და კლანში შეძრომა გაქვთ გადაწყვეტილი, მაშინ ეს მანქანა თქვენთვისაა. BMW E-53 X5 პოპულარობას გამოსვლის დღიდან არ უჩივის. ყველაზე გამორჩეული ვერსია 4-დარბა IS-ი გახლავთ. ეს გრუხუნა SUV ძლავრიცაა და ბოროტებასაც ასყიდებს. ბოროტებას, ისევე როგორც მათი მძღოლები. თავის პირველ SUV-ში BMW მძალები არ დაზოგა და მანქანის დიდ ზომას თავისი სედანების სისწრაფეც მოარგო. პირვაძრავითა და სრული ამძრავი სისტემით ეს მანქანა შესანიშნავად ახერხებს ქალაქის ქუჩებთან გამკლავებას და თუ საჭიროა გაქცევასაც კი. თუმცა იმპალას მსგავსად X5-ისა და მაფიის კავშირი უფრო მეტად კულტურული საკითხია. ისტორიას ნამდვილად არ ახსოვს მაფიოზები, რომლებიც X5-ს ფლობდნენ. თუმცა ახსოვს ფილმის გმირები, ძირითადად კრიმინალები, რომლებიც სწორედ BMW-ის პირველი SUV-ით გადაადგილდებოდნენ. სინამდვილეში ორგანიზებულ დანაშაულთან ეს მოდელი კავშირში ნამდვილად არაა. ამ ავტომობილის კრიმინალურად რომანტიზება ჩვენი ქართველების დამსახურება. 2000-იან და 2010-იან წლებში ძველი ბიჭები, რომლებსაც Mercedes-ი არ ეპიტნაბებოდათ, სწორედ ამ მანქანას ირჩევდნენ სამოძრაოდ. X-30 წლის Cadillac სერია 452. და ბოლოს ნამდვილი რელიკვია მაფიის ოქროს ხანიდან, Cadillac 452 სერია. ეს მანქანა უზარმაზარი V16 ძრავით იმ დროისთვის ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი ავტომობილი იყო. Cadillac-ის სწორედ ის მოდელი გახლდათ, რომელსაც მისი მფლობელები შეხების პირველივე წამიდან არა ამ ქვეყნიურ ფუფუნებაში გადახავდა. უზარმაზარი გაბარიტები და მდიდრული ინტერიერი მას კრიმინალური საქმიანობისთვის იდეალურ მანქანად აქცევდა. საბარგული კი მართლაც რომ რამდენიმე წამის წინ გაგორებული გვამების გადასატანად იყო კეთილმოწყობილი. და ვის უნდა ხოლოდა ეს ავტომობილი, თუ არა მაფიის ერთ-ერთ უდიდეს და ძლევამოსილ ბოსს, ალ კაპონეს. დიახ,
ამერიკის მაფიოზური ცხოვრების სათავეში მყოფი ალ კაპონე, სწორედ სპეციალური შეკვეთით დამზადებული კადილაკის ლიმუზინით გადაადგილდებოდა. იმის დადგენა ნამდვილად გაგვიჭირდება, თუ რამდენი ადამიანი შეიწირა ნაიარევის სახის მქონე განგსტერმა. თუმცა ხელებაწეულმა შეგვიძლია ვაღიაროთ, რომ ამერიკული სისასტიკის მთავარ სიმბოლოს ავტომობილებში ნამდვილად შესანიშნავი გემოვნება ჰქონდა. მაფიის ბოსი ორ შეჯავშნულ კადილაკს ფლობდა. მათ შორის 1928 წლის კადილაკ მოდელ 341 Town Sedans, მოდიფიცირებული ვირვაძრავით და 7 ადგილიან ლიმუზინს, კადილაკ სერია 452, რომელიც V16-ით იყო აღჭურვილი. სულ ეს იყო, მეც აღარაფერს გეტყვით. ახლა უბრალოდ ალ კაპონეს შესანიშნავი გემოვნებით დატკბობის საშუალებას მოგცემთ. რომელ ავტომობილს წაერჩებდით მაფიოზური ცხოვრებისთვის? გაგვიზიარეთ თქვენი აზრი კომენტარებში.